განაგრძო ცაობა შექმნილ ეკონომიკურ ვითარებაზე და სავარაუდო ეკონომიკურ კრიზისზე. გამარჯობა, დიდი მადლობა მოგზანებისთვის. გამარჯობა, მოგესალმებით, მიესალმებით ტელემაყურებლებს. დავიწყოთ ისე რაღაც გლობალური საკითხების განხილვით. ჩვენ ვიცით, რომ არის განწყობა იმისა ზამთარში რა მოხდება, საკმაოდ პესიმისტური შეფასებებია განსაკუთრებით როდესაც საუბრობენ ევროპაზე. ეს არავის არ უხარია რა თქმა უნდა და არც ის ნიშნის მოგებით არ უნდა, რომ აი ნახეთ რა მოვა იმის გამო, რომ თქვათ იგივე რუსეთ სანქციები დაუწესეს. არა, იქ 9.5 მილიარდი ადამიანი ცხოვრობს დაახლოებით, ჩვენ ძალიან ბევრი მოქალაქე და არავის არ უხარია ისაც ხდება ევროპაში, მაგრამ ხდება, ამას ვერ გავექცევით. რაც უფრო მოდის ზამთარი, უფრო და უფრო წვავე ხდება მათ შორის საზოგადოების განწყობები მთავრობების მიერ გატარებული პოლიტიკისა. დავიწყოთ უშუალოდ ზამთრის მოლოდინით. თქვენ რა აზრი გაქვთ? აი, როგორ გონიათ, როგორ გადაიტანს ევროპა აი ამ პირველ ზამთარს? მოგესალმებით. ამის შესახებ ჩვენ გვქონდა გაკეთებული პროგნოზი, რომ ნახოდება ევროკავშირში და დასავლეთში რა მოხდება შემოდგომაზე. შემოდგომა ნოემბრის ბოლოს იწურება, როგორც ვიცით, და იქნება სამწუხაროდ გამართლება ის პროგნოზი, რა პროგნოზიც ჰქონდა. ანუ ძალიან მძიმე იქნება ევროპისთვის აი ეს ზამთარი, გამომდინარე იქიდან, რომ ენერგო რესურსების დეფიციტია და თუ რამე ენერგო რესურსია ფასები ძალიან მაღალია. ჩვენ ხედავთ რა მდგომარეობაში ევროპის ეკონომიკა, ანუ სამრეწველო პოტენციალი ეცემა, უკვე საუბარია აი ეს ქარხნების გადატანაზე სხვა ქვეყნებში, უკვე ფოლსვაგენმაც გააკეთა განცხადება პერიოდე დღისი, რომ აპირებს სხვა ქვეყანაში გადავიდეს. ამას ამერიკის შეერთებული შტატები კიდე აკეთებს განცხადებას, რომ ის, ვინც გადმოვა ამერიკის ტერიტორიაზე, გარკვეული სუბსიდიები მიეცემა და ეხმარებიან მონტაჟში და მიცემენ გარკვეულ დახმარებას. ანუ ფაქტიურად ჩვენ ხედავთ, რომ ამ ომმა ცოტა გლობალური მასშტაბით ფართო ხედვით საბოლოო ჯამში კი რუსეთის დასუსტება გარკვეულ წლად, მაგრამ ასევე დასუსტება ევროპაც და განსაკუთრებით გერმანიის ეკონომიკა, რომელიც ფლაგმანი იყო მთლიანად ევროკავშირის ეკონომიკის. ხედავთ რა მოსდის ევროს კურსს, ხო? დასურდება, ჩვენ ქონდა გაკეთებული განცხადება, ოდნავ თქვათ ესე გაიფართხალა და ცოტა მოძლიერდა მაშინ, როდესაც ევროპის ცენტრალურმა ბანკმა გაზარდა საფასო განაკვეთი. ეს უკვე ბირჟის რეაქცია იყო, მაგრამ ჩვენ მაშინ აღვნიშნეთ, რომ ეს არის დროებითი და ევრო ისე პარიტეტზე დაბლა იქნება. ჩვენ ხედავთ ახლა, ხო, დავშვათ ლარად უკვე, ლარით ევროს ბროია ფათიყელი ვიდრე დოლარს, ხო? გამომდინარე აქედან უკვე ესეც არის მინიშნება იმას, რომ იქ ეკონომიკური სიტუაცია კარგი არ არის, ხო? ეხლა ინგლისმაც მოამადა საპროცედო განაკვეთი 75 საბაზისო პუნქტით და ამერიკაშიც გაიზარდა საპროცედო განაკვეთი, სადაც 3.75 გახდა, იქაც ინფლაციასთან ბრძოლასთან დაკავშირებით. ამას შესაბამისად გამყარება გამოიწვია დოლარის ევროკავშირის ვალუტებასთან მიმართებით, ასე რომ ეს ზამთარი ბევრ ამას გადაწყვეტს როგორც პოლიტიკურად აბლად და ეკონომიკურად კიდე შედეგები რაც თქვით და რაც ვიბარავდეთ, აი სამწუხაროდ იგეთკენ მიდის. ესე ფაქტობრივად უკრაინის შემდეგ თავარ დარტყმას მიიღებს ევროპა ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ერთი მხრივ ის არის დამოკიდებული რუსულ რესურსებზე და კარგად გამოჩნდა აი ამ პერიოდში იგივე Volkswagen-ის განცხადება, იქამდე იყო BMW-ს განცხადება, ძალიან ბევრი კომპანია იხურება, არ არის რა თქმა უნდა საუბარი აქ მასშტაბურ ძალიან დიდ კომპანიებზე, მაგრამ ფაქტია, რომ თანდათან მიდის იქითაც ეს სიტუაცია, რაღაც დომინოს პრინციპით ერთი ქვა წაიქცა და მიიყვება, ასე ვთქვათ. დიდი იმედი ვიქონიოთ, რომ ევროპა მოახერხებს რაღაცნაირად თავის დაძრევას ამ სიტუაციიდან, მაგრამ საქმე არის საკმაოდ ბევრად რთულადა, ვიდრე ჩვენ გონდა და რატო. მაშინ, როდესაც ევროპას უჭირს და ევროპას აქვს პრობლემა, მათ შორის ელექტროენერგიისა, ახლა საუბარია ბერლინის მერმა, რომელიც სავაჭრო მინისტრი იყო, მე მგონი ოჯახის, საოჯახო საქმეების მინისტრი იყო გერმანიაში, თქვა, რომ თურმე ადამიანები უნდა შეეგონ იმ ფაქტს, რომ შეიძლება ზამთარში რამდენიმე საათით უარი თქმა მოუწიოთ ელექტროენერგიაზე. ასეთი რამ ისტორიას არ ახსოვს და ამ პერიოდში იგივე მწვანეები გერმანიაში თუ ბელგიაში თუ სხვაგან მუშაობენ იმაზე, რომ ატომური ელექტროსადგურები დაიხუროს. რატომ იხურება აი ამ პერიოდში ატომური ელექტროსადგურები? Я молодцы, დაიწყოთ ჯერ თავიდან, რაც თქვენ ძალიან დაიმ ევროპასთან
დაკავშირებით ჩვენ ქონდა გაკეთებული აი სანქციები რაც დააწესა საერთო მსოფლიომ იგივე ამ ომის გამო ჩვენ ვიმეორები დამ სტუდიაში ზვაქნათ თქვენი შეთაშორის რომ ბუმერანგივით მოუბრუნდება ეს ევროპას და დასავლეთს და მოუბრუნდა კიდევაც ხო არავითარი უჩინარი ხელი საბაზრო ეკონომიკის არ მოქმედებს ეს უკვე ახლა კი არა ამ ომის დროს კი არა უფრო ადრე იყო ბოლო 10 წლის განმავლობაში შეინიშნებოდა ეს ახლა რას უძახით ჩვენ რეალურად ვის ვატყილებთ სანქციებს ხო სანქციები აქვს რუსეთის ნავთობს ხო ყიდულობენ ინდოელები ამუშეებენ ამ ნავთობს მიიღებენ თეთრ ნავთობს ყიდიან ისევ ევროპელებს ხო და ეს უკვე რუსული აღარ არის ნუ თქო კანონით ხო ინდურია მაგრამ ნუ რეალურად ესია ხო ეხლა რაც შეეხება ენერგეტიკას ჩვენ აკრიტიკებთ იმ მწვანე ენერგეტიკულ პროექტებს რომლებიც ევროპაში ბოლო 10 წლის განმავლობაში ფეხი აიდგა არ ქარის ენერგია ელექტროენერგია ნუ ეს ცხადი იყო რომ ეს არის რაღაც უფრო გათვლილი კერძო სექტორზე მეტწილად და გათვლილი რა ვიცი აცხოვრებლებზე და არა იმ გიგანტ საწარმოებზე რომელსაც ჭირდება დიდი ენერგია იგივე ბუნებრივი აირი იქნება ეს სასუქის მინერალ სასუქების წარმოებელი ქარხნები თუ იგივე უგუმელები რომელიც თვითონ ზადნობენ თუ გინდა აი სამრეწველო დარგში ამიტომ ფაქტიურად ჩვენ ახლა ნახავთ აი იმ შედეგს რაც გამოიწვია ამ ომიდან წამოსულმა ფაქტიოდ ამ სანქციებმა ახლა გასაგებია სანქციების ავტორია ახლა ამერიკის შეერთებული შტატები ამ თავარი დირიჟორი ამ კუთხით ამას აყვა დასავლეთი ევროპის ქვეყნები ევროკავშირის წევრი ქვეყნები და სამწუხაროდ მათთვის ეს სამთარი იქნება ძალიან ცუდი ახლა მე ადამიანები რომლებიც ანერგეტიკაზე საუბრობდნენ ქვანახშირს ერთად აგზალეს ქვანახშირის დამთება და ახლა უკვე აფრიკული ქვანახშირი გაივსო უკვე ევროპა გერმანია და მათი აპირებენ გათბობას ამ ზამთარში და რა ვიცი სამრეწველო პროდუქციის გამოშვებას ამ ენერგიაზე და მეორე მხარე რასაც ქვია ატომური ელექტროსადგურები რა თქმა უნდა იქ არიან მწვანეები მათი რომელიც ამას თავის იდეას არიცვლია მაგრამ მე ფიქრობ რომ მაინც რამოდენიმე ატომური ელექტროსადგური მაინც ამუშავდება თუ რა თქმა უნდა ურანი მიაწოდა ქვეყანას რომელსაც ესეთი ქვია როგორც ამერიკა შეუწყდა ახლა ნუ გამოაბავენ ამას ოპონენტები კუცო თვითონ არიქამე აპოლოგეტია რომელიმე ზანერთის არც ერთი აპოლოგეტი არა ვარ უბრალოდ მე მეწოდება ჩვენი ეს ემიგრანტები რომლებიც არიან დასავლეთში სადაც დღითიდღე უარესდება სიტუაცია და მე ამბობდი რომ შემოდგომაზე ვნახო და აი რა შედეგები დადგება აი ამ სანქციებიდან მობრუნდება ეს ბუმარანგი სახითო ხო აგერ უმრეთმა ბძანეთ არ შეუერთება ხო ჩვენ არ შეუერთით სანქციებს მადლობა ღმერთო ეყო ხელისუფლებას გონიერება რომ არ მიიღო ეს გადაწყვეტილება თორე ჩვენ უარეს მდგომარეობაში ვიქნებოდით არა ენერგეტიკული კუთხით არამედ სასოსათო კუთხით და ეს გაზდილი ფასები რომელიც ჩვენ გვაქვს დღეს საწვავზე და პროდუქტებზე იქნებოდა კიდე უფრო გაზდილი და კიდევ უფრო მეტი თუნდაც საწვავზე ახლა რომ არ გამოჩენილი იყო რუსული საწვავი პირდაპირ გეტყვით რა საწვავი იქნებოდა სადღაც 80-დან 1 ლარით უფრო ძვირი ვიდრე არის დღეს მაგ საკითხზე მივალთ აუცილებლად იქამდე თქვათ რა ენერგიაზეა საუბარი თქვენ შეიძლება ახსენებთ ხოლმე აზოტის მოხმარება აზოტის მიერ ბუნებრივი აირის მოხმარებას აი რომ წარმოვიდგინოთ რამდენ ენერგიას მოიხმარს პირობიდან ამ შემთხვევაში Volkswagen-ის ქარხანა ერთი რომელიმე ქარხანა, ან BMW-ს ქარხანა, სადმე შტუტგარტში. პირობითად ვამბობ. რა მასშტაბებზეა საუბარი? ახლა თქვენ ახსენებთ ხოლმე, რომ აზოტი მოიხმარს დაახლოებით იმდენ ბუნებრივ არის, ამდენსაც თითქმის მთელი თბილისი დაახლოებით ასეთ რამგვარად. ვირუს თავი ხო, ახალგაზრდა ქალაქის იმას ძალიან დიდი წნევით მიეწოდება და თქვა და ცოტა სხვა ფასი აქვს შეიძლება, მაგრამ საკმაოდ დიდი რაოდენობა. აქ არის საუბარი პრინციპში, როდესაც ევროპის ეკონომიკურ ენერგო კრიზისზე საუბრობთ, აქ არის საუბარი ზედა შემთხვევაში მაინც ინდუსტრიისათვის გამოყოფილი ენერგიაზე და არ არის საუბარი მაინც და მაინც ადამიანების გაყინვაზე. ხა მაგ ღმერთმა არ განსა თქმა უნდა რომ ხა გერმანიაში დამყოფილი ვარ გარკვეულ პერიოდი ცხოვრობდი და შემაწუხებლად ცივა მართლა ძალიან სიცივე იქნება მით უმეტეს იმ შემთხვევაში თუ კი თქვათ მოხდა ის და გამართლა ის პროგნოზები რასაც მათ შორის ამერიკელებიც ძალიან წარმოეთყოლებენ პირდაპირ ამბობენ ისინი ამას ისინი ჩემ ხვდა Bloomberg-ის სტატია სადაც საუბარი იყო ერთი მხრივ ინდუსტრიის გადასვლაზე ამერიკის შეერთებულ შტატებში რასაც სხვათა შორის თქვენ ამბობდით საუბრობდით
3-4 თვის წინაც კი ომი რომ დაიწყო უკვე მაშინვე ამბობდით რომ მარტის თვეში გასაწყისში უკვე ვიახტა მეორე მხრივ ამბობენ ისინი იმას ეს ბლუმბერგი წერდა იმასაც რომ აი წარმოშეხედეთ რა მდგომარეობაში აღმოჩნდა ევროპა ფაქტობრივად მიდის იმ მდგომარეობამდე როდესაც მოსახლეობისათვის საკმარისი ენერგია აღარ ექნება ამ დროს ამერიკის შეერთებულმა შტატებმა თავის შანსი იპოვა აი ახლა გლობალურად რომ შევხედოთ ამ საკითხს ამერიკის შეერთებულ შტატებში თუ კი გადავიდა მთელი ეს ინდუსტრია ან ნაწილი მაინც იქნება უკან აღარ დაბრუნდება ხო თქმა უნდა ზერბადიან პერიოდში რა იქნება ევროს თქვენეული პროგნოზი ევროს კურსის თქვენეული პროგნოზი და დოლარის კურსიც რა თქმა უნდა მოგესალმებით აი ამ დაძაბულობიდან როგორც მეორე მსოფლიო ომი გახსოვთ თქვენ ალბათ ნუ ისტორიიდან ეს რა თქმა უნდა გამარჯვებული გამოვიდა ამერიკის შეერთებულ შტატები ასევე გამარჯვებული გამოვა აი ამ კონფლიქტიდან ამერიკის შეერთებულ შტატები გამარჯვებული იმ კუთხით რომ ეკონომიკას უფრო გააძლიერებს ინფლაციას დაამარცხებს და თელ უმეტეს სამრეწველო პოტენციალს დაუშვათ გადაიტანს თავისაზობ შეიძლება ჩინეთში გადავიდეს მე არის რა უმეტესი ნაწილი გადავა ევროპიდან რა თქმა უნდა ამერიკის შეერთებულ შტატებში. ახლა შევხედოთ სხვა კიდე რა ხდება. ახლა გაიხსნა შოსი, ხო? იყო იქ რაღაც შეხვედრების სამარყანში, ანუ რაღაც მეორე ეკონომიკური პოლუსი ყალიბდება, ჩინეთი, ინდოეთი, რა ვიცი, ახლა რუსეთი იქნება თუ რომელიმე მესამე ქვეყანა იქნება კიდე აზიის. აი ამ კუთხეში ხო ჯერ ეკონომიკური სახე აქვს, მე შეიძლება უფრო გაფართოვდნენ და სამხედრო სახეც მიიღოს. ანუ მოსახლეობამ აიღო გეზი, თუმცა იგივე რუსეთის ბიზნესმენები იქნება თუ სხვა აზიელებმა, ისევ აზიისაკენ, ხო? და უკვე აღარ ენდობიან ევროპულ ბანკებს, მოდი და ასე პირდაპირ თქვა, მას შემდეგ რაც ასე გახდა მილიარდელების ქონების წართმევა და ფულების ანგარიშებზე გაყინვა და სარეზერვო თანხებიც მათ შორის. ხო, წართმევა უკვე მიხვდა, ხო? ჩინეთიც მიხვდა, ინდოეთიც, სხვაც, პაკისტანიც, ხო? თუმცა არ არის ახლა ეს რაღაცას არ მოეწონება მთელ შე რეზერვებს გართმევა, შესაძაც ყველა ამ ქვეყნებს, რომელიც ჩამოთვალე აზიის ქვეყნებს, ყველას ნაყიდი აქვს ამერიკული სახაზინო ვალდებულებები, ხო? და ნელ-ნელა უკან უბრუნებენ, ხო? ეგე არ რუსეთსაც ქონდა ნაყიდი 215 მილიარდის თუ რაღაც ის ამერიკული შეერთებული შტატების სახაზინო ვალდებები, ობლიგაციები 5 წლიანი თუ 10 წლიანი. ხო იყიდა იმათ ცენტრალური ბანკის მართველმა და ნუ მაგ რატო დარისთვის ალბათ მაგას მე თვითონ თავიანთ თავს მიხედავენ და გამოიძიებენ. ამიტომ გამომდინარე აქედან ჩვენ მოხვდით ძალიან იმ ისტორიულ გზაგასაყარზე ეკონომიკური კუთხით რომელიც ჩვენ ვიცინასწარმეტყვე 2019 წლის დეკემბერში და მე ძალიან ცუდად მენიშნე ხა ბევრი ინფორმაციას ვეცნობით დღეს ამის 3 საათამდე ინფორმაციებს აი რა ხდება, ერთია ინფორმაცია, მეორე არის რეალურად სადმინის ფული და როგორ მოძრაობს. თუნდაც როდესაც ბრექსიტი მოხდა, ეს მენიშნა ძალიან ცუდად. პანდემიაც ვიწინასწარმეტყვე, რაღაც ნუ მე ომიც ვიწინასწარმეტყვე და პანდემიამ ბოლომდე ვერ შეასრულა თავის საქმე და ახლა ეს ომი, ახლა ეს ომიც კიდე ლოკალურია და რაღაც დიდი მასშტაბის ის უნდა და მე მეშინია რომ ახლა უკრაინაში დაწყეს, უკრაინა არ გაჩერდება. ფიქრობდი იმედი მქონდა რომ ამ წლის ბოლომდე დამთავრდებოდა, მაგრამ ასაც ახლა ხდება მობილიზაცია და ისე ხდება სულ ცოტა 2023 წლის ორი კვარტლის განმავლობაში თუ მორჩა იქ და შეთანხმდნენ, კარგი იქნება, მაგრამ ახლა ასევე ჩვენ რეგიონში ქვევით აზერბაიჯანს სამხრეთ შორის უცებ დაიწყება, უცებ გაჩერდება და ისიც ფეთქებადი სიტუაცია. და გამომდინარე აქედან და ამ შეხედულებებიდან უკვე ჩვენ უნდა ვიფიქროთ იმაზე და ჩვენ თავობას ძალიან ბევრი აქვს საფიქრალი, როგორ გავიაროთ აი ამ ბეწვის ხიზე, როდესაც რეგიონში ორი ფეთქებადი ის აქვს, ხო? წყარო აქვს ახლა თქვენ ახსენებთ ტოლვილები თუ ვინც მოდიან მიგრანტები ასევე, ხო? რაც შეეხება ამ მიგრანტების შემოსვლას, თუ კარგად გავაანალიზებთ, ეს ის ადამიანებია, ვინც რუსეთზე არიან, რუსეთის მართველო ხელისუფლებაზე არიან გაბრაზებულები, ხო? მაშინ მე აქ ვეტყოდი ოპოზიციას, კაცო, იძახიან რომ დაუწესეთ სანქციები, როგორც თუ ისინი პუტინზე გაბრაზებული ხალხია, რაღაც უშველო თუ რაღაც გვაწყობდეს რაღაც მოდი ეს პოლიტიკური ნიუანსებია, თამაშებია, ისე როგორც თქვენ ახსენეთ რომ აი ხალხი შეცივდება თო გერმანიაშიო, თქვენ მოგეხსენებათ გააკეთეს განცხადება უკვე 80%-ით გაავსეს ის გაზის საცავები. მე ადრე წინას გადაცემებში იყო მაგაზე საუბარი, ეს ყველაფერი გათვლილია იმაზე რომ მოსახლეობა არ გაიყინოს, თორე გამორიცხული ახაც არ მოახაფშება პურის წარმოება მიიღოს რომ პური დაცხოს და გამოვიდეს კომენსორა.
გამორიცხული ახლა რო იგი ფოლსვაგენის ქარხანა ახსენეთ, იმას შეიძლება დიდი ენერგია აჭირდება გაზის სახით, იმიტომ რომ გამზადებული მოდის ის ჩამომდნარი ლითონი ვარა. იმას ვისაც ადონობს ამ ლითონს, იმას ხო ჭირდება ენერგია. ფოტოშორის მიმართვა იყო ევროკავშირის მიმართ ევროპაში მოღვაწეს მოქმედი ფოლადის წარმოებლების მიერ ეს ფაქტობრივად თხოვნა იყო, რომ რაღაც გვიშველეთ, თორემ უკვე ვეღარ ვახერხებთ თავი შევინახოთ. ჯერ თქო გაძვირდა. აქ არის საუბარი იმაზე, რომ კონკურენტურან უნარიანი აღარ არის პროდუქტი. ხა წარმოებით შეიძლება პირობით დააწარმოო, რა თქმა უნდა, აწარმოო პროდუქტი, მაგრამ თუ კი ამ პროდუქტზე იაფი იქნება ჩინური პროდუქტი, რა თქმა უნდა, ჩინურ შეიძლება ადამიანი, ხო? და მეტუმეტეს ამ პირობებში, როდესაც რუსეთისგან ჩინეთი ბევრად იაფადიგებს რესურსებს. აი სამწუხაროდ ჯერ საქართველოსი არცეთ ექსპერტსა თუ ვინმე თქვა არ ვიცი, მიუქცევია ყურადღება რა ხდება, აი რა თქვი მე შოსი შეიქმნა. ან მთელი რუსეთი აი ამ გაზს ნავთობს, ამხელა ენერგიას აწვის ფაქტიურად აღმოსავლეთს, ხო? უკვე რა ხდება? აღმოსავლეთში ხდება იაფიანი ენერგორესურსი და ახასო თქვენ ახსენეთ, ხო? ევროპაში გამოშვებული მანქანები ამერიკაში გაძვირდება. ანუ ახლა იმ იაფიანი რესურსით ჩამოვნალი ლითონი და უშუალოდ შესული საწვავი რა ენერგია ხო ჭირდება ყველაფერს. რამდენად 30% იაფადაზრეს რუსეთი 20-30%, ხო? რამდენად იაფი იქნება და ახლა როგორ გინდა მე ევროპამ ებრძოლოს კონკურენცია გაუწიოს ეს ქარხნები ნაწილი გადავა ამერიკაში ნაწილი საწავა არ ვიცით. ანუ ფაქტიურად გამოდის რომ ევროკავშირი ხდება უკვე ჩინეთსა და აღმოსავლეთზე აღმოსავლეთის ქვეყნებზე დამოკიდებული იმპორტზე დამოკიდებული ქვეყანა და აკვირდით აი ეს იწყება და ეს ახლა ხვალდაზე გარიჩენს თავს, მაგრამ სადღაც უკვე 3 წელიწადში მინიმუმ ძალიან შესამჩნევი იქნება. ანუ ფაქტიურად ევროკავშირი ამომა გახადა ამერიკის და აზიის ბაზარი, ნუ ეს ტერიტორია რა შექმნა იქ, იქ წარმოება ენერგორესურსები, ახლა ყველაფერი დაბრალდება რუსეთს, აი ესე გააკეთა, ისე გააკეთა, ჩვენ გვესმის აი ეს განცხადებები, აღფრთოვანებული ხალხი და ყველაფერი დატვირთული ეს საშინელები ეს რუსები, მაგრამ რეალურად რა ხდება, რეალურად მთელი ეს მილები ხო აი გადაეწყვე ხა თურქეთმა და პაკისტანმა მილის გაყვანა დაიწყეს ერთმანეთთან, თურქეთის პრეზიდენტი ხედავთ როგორ ექცევა რუსეთს, ხო? ცისფერი ნაკადი 1-2-ის გაზდიან, იქიდან კიდე მიწოდებას თურქეთზე, აქედანაც თურქეთზე გადავა აზერბაიჯანზე და მაგრამ თურქეთი ხდება აი იმ გამანაწილებელი, ხო? რაც უნდა გერმანიას ყოფილიყო ჩვენ ნაკადი 2. ხდებით რამხელა, ანუ ბაგდუად ეს ყველაფერი დაიშალა და ეხა მიდის ეს რა ქვია, აზიის ქვეყნებისგან ეს რესურსი იაპად. ანუ იაფი რესურსი წარმოებული პროდუქტი და პროდუქცია ეხლა და შეადარეთ მე თუნდაც იქეთ წარმოებული პანო. ამას ემატება ისიც რომ ინდოეთს და ჩინეთს ჯამში თითქმის 3 მილიარდი ადამიანი ყავთ და შესაბამისად სამუშაო ძალა ბევრად მეტია ვიდრე ევროპაში და თავისთავად დათანია მაგის გამო მეტი ადამიანი მეტი სამუშაო ძალა თავისთავად ნიშნავს იმას რომ ხერფას ნაკლებს გადაუხდით და ეხლა ამ მომენტში ვიღაცის ბევრის წარმოუდგენელია მსგავსი რომ იმიტომ რომ ეხლა ევროპა ასოცირდება სტაბილურობასთან, ევროპა ასოცირდება ეკონომიკურ ზრდასთან და ასე შემდეგ. ასეც იყო და ასეც არის ამ წუთამდე, მაგრამ გრძელვადიან პერიოდში როგორც ეკონომიკური მისტები ამბობთ, ხომ როგორც ექსპერტები აფასებთ, გრძელვადიან პერიოდში მას შემდეგ რაც უკვე ინდუსტრია დატოვებს იგივე გერმანიაზე, გერმანია ვიცით რომ არის ექსპორტიორი ქვეყანა, თუ კი რამით იგივე საავტომობილო წარმოება იყო, თუ ნებისმიერი სახის ტექნიკა გერმანიაში რომ იწარმოებოდა ძირითადად გარე ბაზარზე იყო ორიენტირებული, შემოსავალი მიიღო, ძალიან მარტივი ეკონომიკური გათვლა იყო, მაგრამ ამ შემთხვევაში თუ კი ეს ინდუსტრია დატოვებს იგივე გერმანიაზე და მერე ამუშავდება პირობითად ჩრდილოეთ ნაკადი 1-2 და ან საერთოდ თუ ამუშავდება კაც მარიცის მე უკან აღარ დაბრუნდებიან. ახლა აქ არის საუბარი ერთიან ან ორთიან შედეგებზე. ახლა მოდი ესე ვთქვათ, იქ ხანდა ვერ დავამთავრე. ანუ უკვე ისეთი სიგნალები არის, როგორ საგანგაშო. აი თუ დააკვირდება ახლა მე როგორ დაიწყო გადაზიდვებზე ფასების ზრდა პანდემიის დროს. თები რა პანდემიამდე 2020-ში. კონტეინერი რომელიც ჩინეთიდან შემოქონდა ევროპაში, იგი ნაც საქართველოში, თურქეთში, ხო? 4000-4500-3700-4500 დოლარამდე ტრანსპორტირებაზე ვიზახჭდებოდა. მე უცებ გახდა ჯერ 8000-12000-15000-16000 დოლარზე გავიდა ერთი კონტეინერის ტრანსპორტირება, ხო? იმით რომ ფასები გაზრდილი იყო და ინფლაციის ტალღა წამოსულა, წამოვიდა ეს ტალღა. ეხლა უკვე რა ხდება, ვინ გააკეთა ეს გაზრდები? იმა გააკეთა, ვისიც არის ეს გადამზდევი ხაზე, ძირითადად ამერიკული კომპანიები და ოფშორში დარეგისტრირებული კომპანიები, ხო, რომლის მეპატრონეები დასავლეთიდან არიან ძირითადად, ხო, იქ მაცხოვრებლები და
იქაური რა ვიცი ასაძახიან ახლა მასონებს რომ არის ეს კატეგორია. ეხლა ყურე რა შედავთ ეს რო ყველაფერი აირია ეს მთელი რაც ვილაპარაკე და ვისაუბრეთ ეს ენერგია მიემართება აღმოსავლეთისაკენ აზიისკენ დაიწყეს ფასების დაკლება. უკვე დაიწყო. ანუ მიხვდნენ რომ ეხლა ჩვენ ეს დავტოვოთ სიტუაცია ხო იქ ახლები გაჩერდება ევროპაში ხოლმე ანუ უკვე ეშინიათ პოლიტიკაში ცოტა უკვე უკადავს პოლიტიკაში ეშინიათ მასობრივი გამოსვლებს უკვე დაწყებულია. კი, ხვდებით? ანუ ჩინეთიდანაც ვერ შემოიტანენ და ზვირიჯდება ახლა იქ ენერგია რა გაყინული კაცი და ახლა ადამიანს როცივა და ვისაც გამოუცდია ზარ უნდა გერმანიაში ყოფნა თუნდაც აი სხვანაირად დაძრონებს საერთოდ. ჩვენ გავიარეთ 90 წელიანებში ესე რომ ხალხი ოჯახებში პარკეტს სვავდა რომ ბავშვები გაეძრო. სამწუხარო პერიოდი გამოვიარეთ ჩვენ და მე არ გამოვლეს ხა ყველაფერი ამის ფონზე გარკვეული უკვე ჩეხეთში არის გამოსვლები ესპანეთშიც იყო მე მგონი რაღაც გამოკვე იყოს გარკვეული გამოსვლები და ეს ლიდერები რომლებიც ესე მიიყვანეს საქმე საქმე შეიძლება შეიცვალონ არ გამოვრიცხავ და საინტერესო იცით რა არის ნახეთ ამერიკის შეერთებული შტატები იგებს იმას რომ თელეს ინდუსტრია ან ინდუსტრიის გარკვეული ნაწილი გადავა კონტინენტზე ამ შემთხვევაში ჩრდილოეთ ამერიკის კონტინენტზე ხო აი ეს კანადა იქნება ამერიკის შეერთებული შტატები იქნება მაგას გადამწყვეტი მნიშვნელობა არ აქვს თავარია რომ ევროპას მოშორდება მეორე მხრივ რუსეთი მიუხედავად იმ ზრუნვა ამდენ ასეთ მდგომარეობაში იზოლაციაში და ამ შემთხვევაში ახერხებს იმას რომ თავისი რესურსები გააქვს აზიაში ფაქტობრივად ამერიკის შეერთებული შტატები იქით იგებს თავისთვის რუსეთი ნუ იგებს თუ არა ცოტა ესეთი ნათქვამია, მაგრამ ფაქტია რომ ალტერნატივა იპოვა. და ნახა იგებს რას უძახეთ, გაყიდა იმდენი რაოდენობის მოცულობით ბევრი არ გაუხედია, მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს იმაზე მეტი მიიღო შემოსავალი, ოდესაც 240 დოლარიან იმას რა ქვია კუბამეტრ აი 1000 კუბამეტრ აი სყიდა ახლა ყიდა 3200-ად 2800-ად მე გამატემენ 3500-ზეა ფასიანოხა კი მცირდება ფასი ისი არა დაუშვათ არ შემცირდება ეს არ ჩამოა 300 დოლარზე და 200 დოლარზე გამორიცხულია რადგან უკვე გემო მოუსინჯეს მე ჩემი ხედვა ეხა მე დიდ პოლიტიკოსად არასოდეს არ მივიჩნევ ჩემთან საკმარისად აქვს ქვეყანას პოლიტიკოსები არ და ყველა პოლიტიკოსებს მე ფინანსურად რომ უყურებს ყველაფერს, აი როგორ ეცემა ფასები, ახლა გადაზიდო ეს წავიდე ეს მილები, როგორ იაფად ეძლევა აზი, ჩინეთ და ინდოეთს ეს რესურსები. უკვე ხვდები და უკვე მე შემილია პროგნოზირება, იმზე ყველაფერი ეს 2027 წელს იქნება დამთავრებული და გადან მაქსიმუმს ვიძახი. და რა იცნობული. ხო ამ სიტუაციიდან ესე იგი აი ამ მედია საშუალებები დომს რასაც ეძახიან და აი პროპაგანდა და რუსეთი იქნება ძალიან ცუდი ქვეყანა და სამაგეროდ კულისებს მიღმა ამერიკას კმაყოფილი იქნება იმით რომ თელი ეს პოტენციალი და მის კონტინენტზე გადაიტა და რასაც ვიძახოდე განვითარდება ამერიკა საბოლოო ჯამში თავის ლათინურ ამერიკასთან ერთად იმ ქვეყნებთან ერთად და იქნება ისევ აი მსოფლიო აი პოლიტიკის ძალების როლში რუსეთი რა თქმა უნდა ცხოვრების დონე ცოტა დაიკლოს მაგრამ ის ამბავი რომ ეხლა აი მობილიზაცია დაიწყო ის დაიწყო ეგა რუსეთი დაშლა დაიწება და რაცებს გონია რომ რა ქვია რაღაც ასწავლები მოხდება ამას ნამდვილად არ ველოდები რუსეთს ერთი ახლა რაც უჭირს მართლა და რაც პრობლემა აქვს წნები ეს არის კორუფცია რომელიც მას შეგინა ხნის თუ მაგათმა ეს თემა დაალაგეს და საგადასახადო სისტემა დაალაგეს ამოღების კუთხით ხო არა მგონია რომ მაღაზია ძლიერი ქვეყანა საჭიროება არის თუ არა და მე გადავდით უკვე ჩვენ ქვეყანაში არსებულ ვითარებაზე არის თუ არა მათ შორის ევროპისთვისაც საშიშროება არსებობს თუ არა ამ სახის საშიშროება რომ რუსეთი რაღაცნაირად მოახერხებს და ჩინურ ტექნოლოგიებს წაიგებს და ამით ფაქტობრივად ევროპული ცოდნაც ჩანაცვლდება ну чинетан да мимართებაში ახლა რუსეთი რო ვაჭრობს ეს 2-4-4-ა ხო შეიძლება ახლა რო არაწვდიან ოფიციალურად მაგრამ არ არსებობს როგორც მე მაშინ საერთოდ ყველაზე პირველად ვთქვი რომ აი ნავთობზე ქონდა ისა და საწვავზე სანქციები და ნეიტრალურ ზღვებში განატვირთავდნენ ხოლმე იმას აი ეს ხდება ახლა ხო მაგას ვერ აი ვერ გააკონტროლებს ახლა ჩემოდნ გამოგზავნიან ჩინური ჩიბები თუ დაჭიდება თუ ბანკარები გადაიზარენ მაგ სხვა თემა ხო ახლა თვითონ რაღაც სარეცხი მანქანიდან იღებენ ჩიპებსო და ეს რაღაც იგონებენ რაღაც პროა ესე მგონია
ხო შეიძლება ტექნოლოგიები არ აქვს რუსეთს, მაგრამ რაც თქვენ ძანეთ, აი იქეთკენ მიდის საქმე, რომ აი ჩინური განათლება და მათი ტექნოლოგიები ხო შემოვა რუსეთში და საერთოდ რუსეთში რა გაბატონდება საერთოდ. სადაც არის ბევრი გერმანული ექსპერტი. აი ტაივანის თემაზე გარეს, ხო, ტაივანზე ახლა. აი იქ ყველაზე ძლიერი ფეთქებადის საშეში ახლა უკრაინაზე მეტი არის ტაივანს, ჯერ ყვატებას არ აქცევენ. და ტაივანში კეთებს ეს ჩიპები და სწორედ მაგიდო ჰელოს ჩაფრენილი იქ რომ დაიძაბა და იმ ხალხს გადაატანა უნდა და ამერიკაში და ეგ თუ მოხდა ჩინეთმა კარგად იცისა რუსეთმა კარგად იცი უკვე ერთ პიროვნული და ერთ პლუსიანი მძანებელი ხდება ამერიკის შეერთებულ შტატები. ნუ არ იცი ახლა არჩევნები ახლდება ჩინეთში ჯარი კი მოიყვანა მსათხობლა შემარა თუ გაბედა და ფიქრობ ვერ გაბედავს და დაიწყო ტაივანზე რაღაც სამხედრო ოპერაცია უკვე უკრაინა ყველას დაავიწყდება. დამიჯერეთ უკრაინა დაავიწყდება ყველას და იქ უკვე სამწუხაროდ რუსები დაამთავრებენ ისე როგორც უნდათ. და უკვე ხედავ ჩვენ როგორ აპირებენ დამთავრებას, ხო, იქ რეფერენდუმს ჩაატარებენ და ეს ჩვენი ტერიტორია და აქ ვინც დამარტყავს უკვე გამოიყენებ ატომს ამასაც იტყვი. ტაივანთან დაკავშირებით მინდა ჩაგეკითხოთ რა როგორ ხედავთ პროგნოზი როგორ იქნება, როგორ მოახერხებს ჩინეთი აი ამ საკითხის გადაწყვეტას? აი საკმაოდ რთული სათქმელია, იმიტომ რომ ძალიან გაწონასწორებელი პიროვნება სი ძინპინი ჯერ მაშინაც ემუქრებოდა, როდესაც ვიფრინავდა ეს თვითონა ვერ გაბედეს, ვერაფერი იქ განდაეშინებიათ პილოტი ანავე, მაგრამ კარგად იცი რომ დაიწყოს პრობლემები ექნება და სწორედ აი შოსის განვითარების თემა არის მაგის მაჩვენებელი. თუ ეს მყარად განვითარდნენ შეიძლება წელს არა ორ წელს აიცილება. აი აქ მოსინჯა ხო, ნუ აღარ გვინდა დასავლეთიდან ესე მარტივად ვთქვა, მოდი ჩვენ ინდუეთი აგერ რუსული რესურსები, ჩვენ პაკისტანი ირანთანაც მიდის, ჩვენ ვიყოთ ეკონომიკურად ძლიერი, ხო, ძლიერად ვიყოთ ერთმანეთთან, თურქეთის მაგეთკენ შევხედავთ, ხო, ვიყოთ ძლიერად ერთმანეთთან და თუ ეს კავშირი საქმეში გადაიზარდა უკვე, ხო, მაშინ უკვე შემეძლია თქვა 100%-იანი ხადესა ალბათობით რომ აუცილებლად დაარტყავს ტაივანს, აუცილებლად და შეინარჩუნებს თავის თავს მომდენო არჩევნებზე და რაღაცას დაიწყებს კი. ჩვენ ქვეყანაზე, ჩვენ ქვეყანაში არსებულ უთარებას გადავიდეთ. ნავთობის ფასები თითქოს მოდის, მაგრამ არც მოდის ქვემოთ. ლარი ისევ მყარდება. რასთან გვაქვს საქმე? სეზონი მოურჩა ტურისტებს. ბატონო, გეტყვით ახლა ნავთობის ფასების გაიაფება საერთოდ რამდენი ძეცა და ამერიკა არაბებთან არაფერი გამოვიდა და გამოვიდა, არაფერი გამოსულა. მაგრამ შემდეგ თვითონ მიიღო გადაწყვეტილება საცავებინა ყიდის ახლა ნავთობს, ხო, რაღაც დღეში 1 მილიონ ბარელს დამატებით ყიდის. აი ამან გამოიწვია, რომ ეს ნავთობზე ფასები დაეცა, მაგრამ ჩვენ ხედავთ რაღაც $90-დან დაბლა ვეღარ მოდის ეს ნავთობის ფასი. ხო, ამით აპირებს იმას, რომ ისევ თითქოს რუსეთს ნავთობის ფასები დაწიოს, რომ რუსეთსაც გაუჭირდეს, მაგრამ როგორც ვთქვით, ეს პოლიტიკა ვერ ამართლებს, ხო? ჩვენ შემთხვევაში როგორ არის? რუსეთი მაინც 20% მაინც იაფატყვის. ხო, ჩვენთან შედარებით ახლა ჩვენ ნავთობის გადამამუშავებელი ქვეყანა ნამდვილად არ ვართ. ნავთობის, რომ ეს სულიზახოდი, რომ რა გახდა ერთი მთავრობა მაინც თუ კეთო ინვესტორი ვერ ახერხებს, ანუ ვერ ახერხებინებენ, თარობა მაინც გააკეთოს ერთი გადამამუშავებელი ქარხანა საქართველოში. დიდი თანხა შეირდება? არა, დიდი თანხა არ ჭირდება, მაგრამ ატომღაც ვეწყდება. ეს იგივე კარტელის გამო, ხო, კარტელს რა შეაწყობს საქართველოში ნავთობგადამამუშავებელი ქარხანა იყოს, ან სოკარს აგერ აზერბაიჯანი აქვია და მოპოვებას მისია, გადამუშავებას მისია, გზას მისია, ავტოგასამართებზე ზღვაც მისია, ზღვაც მისცეს კიდე, გასატანის საშუალებას მისცეს. ახლა აქ დიდი ეკონომიკური გადათამაშება, ხო, არავითარ შემთხვევაში არ აწყოს მას, ხო, აქ ამუშავდეს ეს ნავთობის ქარხანა, თორე წარმოიგე ნავთობის ქარხანა რო იყო, დიდი რუსეთ დიდი სიამონები ჭირმა მილიც გამოგიჭიმოს აქედან ვაგონებით მოგასწვის ბოლო-ბოლო ამ ნავთობს, შავ ნავთობს და მოხდება გადამამუშავება, ხო? ფასი $12 რომ არის ბენდი და 90 ფაქტობრივად ნავთობი რეალურად მოდის სამუღლო ნავთობის $70-ში, ხო? გამოსავლიანობა კიდე კარგი აქვს. ხო, ამიტომ ხა ჩვენ რაც გვეშველება, ჩვენ არაფერი პილიქით ახლა რაც მეტად გართულდა ეს რუსეთს, რაც მეტად დააჭერენ წნეას უკვე თეთრი ნავთობი გაყიდვაზე იმას რა ქვია ემბარგოს თუ აუგზა სანქციებს,
მით უფრო იაფად შემოვა საწვავი და პირიქით ახლა ხომ ხედავთ საწვავი ნელ-ნელა იაფთება. კიდე იაფი უნდა იყოს, ზოგადად პლაცი ძვირია, მაგრამ არის გზები, სადაც შეიძლება იაფად შემოიტანო კიდე ვიდრე პლასთან დამოკიდებულებაში ეს საწვავი და მაგიტომაა რომ გაიაფთა. ხო 3 და 50-ზეც უკვე ჩამოვიდა 49-ზეც დიზელის ფასი. Прогнозы брендულებზე 4 და 10-ია ისე. Прогнозы როგორი იქნება ნავთობის ზამთრისათვის? ამ შემთხვევაში ჩვენაზე საუბარი და პურის. იდაბირი გეტყვით. პურის ფასი ძოდნავ დაბლად ჩამოვიდა ახლა, იმიტომ რომ მოხსნა შეზღუდები ყაზახისტანმაც და რუსეთმაც რაღაც ამცილებენ, იმიტომ რომ რუსეთში დაიწყეს ამ ხორბლის ექსპორტზე ფასების შემცირება, იმიტომ რომ ელევატორები სავსეა. ელევატორები ეს ერთი რომ ამის გამო და მეორე აი პოლიტიკის გამო რომ იძახიან სასურსათო კრიზისი. ევროპას ელოდება სასურსათო კრიზისი. მე უფრო ასე ფიქრობ. არაინდირად არ შემოდგომა, ამ შემოდგა უფრო გაზაფხულზე, ხო? იმიტომ რომ წარმოება უჩერდება. წარმოება უჩერდებათ, ხო? დამოკიდებული კა. ეცინას არ არის ეს განცხადებები და აი თუ გახსო თქვენ, აი ჩაკეტა რუსებმა უკრაინის პორტები და ხრბალი ვერ გავა მსოფლიოში 20 მილიონი ტონა გაჩერებული და დამშვიდება ხალხი. 20 მილიონი დოლარი თელი მარცხოვლის ხორბალი ეს სუმზირა ყველაფერს 1.7 და 700 რასაც მოიხმარს მსოფლიო. ხო, მსოფლიო რასაც მოიხმარს, ხო. აი სხვა გათვლები იყო, იყო გათვლები რომ ნატოს გემების შემოყვანა უნდა და თვითონ გააეცილებიათ ეს გემებიდან, რომ არ გამოვიდა თურქეთმა ჯანაცვლა ეს თემა. არავითარი მე მოსახლეობას აი სრული პასუხისმგებლობით ვეუბნები, არავითარი პრობლემა ჩვენთან არც პროდუქტების იმით იქნება ამ წლების განმავლობაში. არ საწავის ხილათი, მთავარია ფასები გვექნება ცუდი, მაღალი ფასები იქნება და აი ამას უნდა მიხედოს მთავრობა. ჩვენ რამოდენიმე ის ქონდა განცხადება, მაგრამ არ აინტერესებს როგორ მოხდეს კიდე საწავზე ფასების დაწევა, როგორ მოხდეს პროდუქტებზე ფასების დაწევა, რა პროექტებია, მაგრამ ნაცი კიდევ კარგი რომ მართლა არ მიერთეს ამ სანქციებს და თლად ადამიანში ეს ხალხი მაგრამ კიდე ერთხელ იმეთ პროდუქტიც იქნება, საწავიც იქნება, ამ ხრი ყველაფერი იქნება, ელექტრონიკაც იქნება, მაგრამ ფასები იქნება მაღალი. თავარია დეფიციტი მაინც არის. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მოგზანებისათვის. ეკონომისტი ნიკა შენგელია ჩვენი გადაცემის მეორე ნაწილის თემა.